დილამშიდების მეგობრებო. როგორ ხართ? როგორ გიკითხეთ? მე რა ვიცი. ჯერჯერობით ვარ. ჯერჯერობით შვიდად არიან ჩემი ბიჭები. ესეც დავაძინე. იმე ჩუჩუღონა კარგად. მაგრამ დავაძინე. ეხლა იმდენი საქმე მაქვს. იმდენი. აი ეს. კიდევ ვიწყე ნახე ცოტა გამოვიღე. მომეც დედი ჯამი. ყველა უნდა გადმოვყარო. ყველაფერი. და გამოუწმინდო. მე მაცივარი უნდა დავწმინდო. და ეგეთ დღეში ვარ მე. აი. კი, წერდი ვიდეოს, მარა ვერ დავასრულე და მე ეგ დავასრულებელი არ მინდოდა რომ ამეტვით, ამიტომ წავშალე. ეს დაწყობილეთ იქნება თქვენ. ერთი, აი ეს. ესენი კი არ არის მტრიანი ნახეთ პრიალებს მაგრამ მაინც გავავლებ რა რეალებს თუნცა შიგნით რა მოვიდა დამტვერილია ესენი გასასწავლი მეტი ყოველთვის ვერ ჩავტება ხალხ არ გამეთყდეს მაშინია ჩემი ძლივს შეკოწიწებულ ესენი შეძენილები. ეს ბიძაშვილმა მაჩუკა დაბადების დღეზე. ეს ეგ სადაც ცხოვრობთ სოფელში მეზობელმა მაჩუკა დაბადების დღეზე. ესეც ბიძაშვილმა მაჩუკა დაბადების დღეზე. ჩემი შეძენილია ეს. და კიდევ ეს თურქული სინი რო არის. ჩაის ჭიქები. ის აქ არა დედა აქ არ ეტება. ესეც იქ მეზობელმა მაჩუკა დაბადების დღეზე. მეხმარებიან ჩემი ბიჭები. დედა ხილათ. არა დედა აქ არ ჩაიტევა მეტი მოდი ისე წავიღოთ. ვერ მიცხი? მე მიცხი. მიეც ბიჭო ფაშია გამიწოდო. აა მოდი ეს წავიღეში. აა მომეხგოდე გადი დედა. ხო იცი ის ჯუჯუნებს მე რა ყველაფერს. ესეც ბავშვი რო შემეძინა მაშინ მეზობელმა მომიტანა ორი ერთნაირი. მგონი გეგას დროს მგონი. გეგას დროს იყო მგონი. ესეც ჩემს საყვარელ მაქალბატონ ბამაჩუკა იქ. აუ დედიკო ბე
ძალიან მიყვარს ის ქალი. მისმა შვილმა უნდა მომიყვარს გეგა. რომ მიყვარს, მაგიტომ ამირჩი ის ოჯახი. თვითონაც ვიცი, რომ სიამოვნებს და მაგიტომ მოკლედ დებით ახა დედი. ეკას ბრალი. მე ხა თავს არ შეგაწყენთ და კიდე შემოგიერთდებით. მოკლედ. ეი. ნამდვილად ძანები მაგ. აი. ჯერ უნდა გაშლეს ახლა. კები გაშრება ნახეთ აი ესენი აი აგერ კიდე ესენი გასარეცხები ნიაი ესენი გასაკედი და მოკლედ არ მითხრათ რა ბევრი საქმეა მე არ მინდა თქვენ თავი შეგაწყინოთ ახლა ამით უნდა ამოვრეცხო უცებ გასაშრობად დავდებ ყველაფერს და ან გავწმინდავ რა ხელსაწმენდით. მოკლედ დავაპაუზებ და მერე გავაგრძელებ. აი ესენი დავაფინე, ამაცე დავალაგებ, რასაც დავრეცხავ და უცებ გაშრება. მოკლედ კიდევ კაი ხეს წყალი მაინც არის. გუშინ არ იყო საერთოდ. წყალი სენი ცახახან შევიწინე იქ წვრილმა ნებში ბიჟენი არ უნდა რომ გაუკეთო და ის ისეთი არაფერი არ შეჭეთ ამას სენი სახნალად ვიყიდებით რომ არა მე ვერ გავინედე შევინახე მერე საქმარად ის უბრალო ჭიქები ვიყიდე წყლის ხვის. იმიტომ რომ მაინც უტყდება თქვენ შემშვილებს ეს დიდი ჭიქები. შევია. თუ პატარები ვიხმაროთ. წყლის ხვის. ბავშვებთან თორე. ამას მე მომდები ალბათ ესეთებს თუ არ დაუკეთებ ალბათ ის ჩვენ ციტყვით მაგრამ ის გაშენება ეგი კითხეთ თქვენ ევადა მიკითხეთ თუ თქვით ნახეთ თითქმის არაფერი ნახეთ ნახეთ აი პრიალა ამარა მაგრამ ამან ხომ უკლარა
ეს ლიმონი არ მქონდა და არ დამილები, არც ისე წყალი დამილები, არც ლიმონი. ლიმონი ვინმის წვენი რა. არ დამილებია ლიმონი წყალი. მოკლედ ესეთი ჯაკოვინა არ ვიცი რა. თან ესეთი პატარა. არაფერი არ თვარეთო. მოკლედ ჩემე უღეს ვაჯავებდი რა. ამ თავს მეცი ან აქ ხომის გაკეთება ან თავიდან ცხოვრობა. ან დიდი თავების რეცხვა ან რამე არ აკეთებდა რამე სხვა სახლში. მე იმას შესანახებს რო ვაკეთებ სოუზებს, კომპოტებს და რაღაცებს. დიდი თავი არ ნახნარა. ხაზე ეკას ხომ ხოლმე 25-იანი 30-იანი აქვს და მომაქ იქიდან ქვემოთ მოდის წყალი იქ გაურეცხავ და ისე ვაძლევთაც გარეცხავ სისტემატობა ნახეთ რა პატარაა ძალიან პატარაა შეიძლება აქ კიდე დიდად ჩანდეს მაგრამ მართლა ძალიან პატარაა მოკლედ მეგობრებო თავს არ შეგაწყენთ და ისა გაჩვენებთ მე რას ვიცი მეგობრებო როგორც იქნა მოვჩი ნახეთ რამდენი ადემი ბევრია აი ესენი წუხერო იმას ხენ დავრეცხის თებშები აი ქარჩამეტია და როდის გაშრება რომ ჩავალაგო გაწმენდა მესარება მაგაც. ესე იგი, არ მოკიდო დიდი კუხელი დაემჩნევა კაცო. გამოდი დედი. მოკლედ. ეხლა ტილოს ხარშა. ტილოს გადამე ხარშა. არ მომეწონა რაღაცა. სუნი ქონდა და ეს. ხო, სუნი ქონდა რაღაცნაირი. გადავხარშე. ქლორიდა. ეს გავაკეთე სარეცხის ხვნილი მოკლედ ეხლა ბოდიშით რომ ვერ ვიღებ კარგად ადასთვის უნდა დავადგა კარტოფილი კარტოფილი რომ პიურე გავაკეთო მოკლედ აკეთე კი მილაგებულია ესეთი არაფერი არ ხდება. მილაგებული მაგ მოკეთ. აა ძალიან. აა ხმიანი ვიდეო არ მინდა რომ იყოს. ხო და ასე რომ მოკეთ მე ხამი დაგემშვიდობებით. გამარჯობა მეგობრებო. ეხლა
ხო გამოიწება დეიკო სარე. მე სენსე მოგევლენდე. დროებით აბა, ჩემი სათქმელი გითხრათ გოდე. გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვეთ ჩვენი მომდევნი ვაიმე ენამებ მის მომდევნო ვიდეოები. დროებით.